რადიკალიზმი საქართველოში დღეს წესების დაცვა, რომლებსაც ყველა არღვევს, აცხადებენ ქართველი ბაიკერები, არ თუ შორეულ წარსულში მათ მოტოსპორტის მოყვარულებს ეძახდნენ. მაგრამ დრო ახალი უკვე ამერიკული სლენგი და ჰარლეი დევიდსონი მოიტანა, რომელზედაც დიდი სისწრაფე თავისუფლების შეგრძნებას გაძლევს. ამ სამყაროშიც თავისებური პოლიტიკა, რომლის ახსნას ახლა შევეცდებით. მეფე არტურის რაინდები თუ ცხენებზე იჯდნენ, ჩვენი ბაიკერები ზიან რკინის ცხენებზე. მე ინგლისელი ვარ, თუმცა ჩემი სახლი პარიზშია. უკვე 6 წელია, რაც თბილისში ვცხოვრობ. ვარ პროფესიით ძალიან ბერძნულსემა, რომელიც ჩამოგიტოვა. ვარ დიჯეი, ვარ სტილისტი, ვარ დიზაინერი და ვარ კი ძალიან ბევრი რამე. უბრალოდ ბაიკერი, დაგიჟებული ბაიკერი. ო, მე ვარ ტიკო თადუმაძე. სწავლობ სამხატვრო აკადემიაში, დიზაინზე ვარ, მოდელირების ფაკულტეტზე, ტყავ გალანტერიაზე. ვარი პროფესორი. ჩხიკვიშვილი ირაკლი, IT მენეჯერი ევროკომისიის წარმომადგენლობაში. სტუდენტი ვსწავლობ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. გამოყენებ მათემატიკის ფაკულტეტზე. ჯი ინჟინერინგში მუშაობ, ვარ IT მენეჯერი. ეს გადაცება ალბათ დიდი ხანია, კი ბავშვობიდან. მაგრამ რეალურად, როცა ჩემი მოტოციკლების ხიდვა მოახერხა, ეს იყო ამერიკაში. რა არის? ძალიან ბევრი მეკითხება, რატომ გიყვარს ბაიკი მანქანაზე მეტად. იცი რა არის? უბრალოდ განცდა. გრძნობა, ქარი სახეში. ჩემი მოტოციკლები პირველ რიგში არის რაღაც ცხოვრების სტილი. ეს თავისუფლებისაკენ ტოლვა. ჩეჭრები თუ კანსი ვერ მხოლოდ მსავრად. Так, რა არის ჩემთვის ბაიკი? ეს არის ემოციები, ის ემოციები, რომლებსაც მე მივიღებ მარტო ბაიკზე. და სხვანაირად ვერანაირად. ცოტა ექსტრემი არის. ხო, ცოტა ექსტრემის მომენტიც არის და პრინციპში თავისუფლება თავისებური ექსტრემი არის მომენტზე. შიში იმდენად არ ყოფილა, მძაფრი შეგრძნება აბსოლუტურად და აზარტულია, რა თავარი, ძალიან აზარტულია. ადრენალინი მაქსიმალურად აწეული. აი, ვერ გამოხატა რა ცნობი იმ მომენტში, ძალიან მაგარი იყო. არ ვიცი, ვებს ვერ შევატანე. ეს თავისუფლება, თავგადასავალი, სიამოვნება. ერთხელ ევროპიდან აქ ჩემი მოტოციკლეტით ჩამოვედი 6 დღეში და უკანაც მოტოციკლეტით დავბრუნდი. ამით არა BMW-თი. ეს კიდევ უფრო სწრაფია, 300 კილომეტრზე მეტს ანვითარებს. ის წესრიგი თუნდაც ელემენტარული რაც გზებზე უნდა იყოს, რაც ნაწილია სხვა წესრიგის ქვეყანაში. ეს არ არის. მანქანები გზას ვიკეტავენ ხოლმე და ხიფაში გვაგდებინ ასე რომ ვთქვა. ჩვენ ჩვეულებრივი ხალხი ვარ, ჩვენ გვინდა წყნარად ვიაროთ ერთად.